ვიჯეტის კონფიგურაციის გვერდზე ასევე გვაქვს შემდეგი ნავიგაციის ღილაკები, როგორიც არის ორგანიზაციის სახელი, სამუშაო საათები, სკრიპტი და ხშირად დასმული კითხვები. ორგანიზაციის სახელი ჩვენ უკვე onboarding-ის ეტაპზე დავაყენეთ, ასევე დავაყენეთ onboarding-ის ეტაპზე სამუშაო საათები, ასევე ვხედავთ სკრიპტს და ხშირად დასმული კითხვების გვერდს. დავამატოთ შეკითხვა პირველი, პასუხი პირველი. დავამატებ რამოდენიმე კითხვას. შეგვიძლია დავმალოთ, შეგვიძლია დავაედითოთ, შეგვიძლია წავშალოთ. ასევე შესაძლებელი არის, რომ მოვიძიოთ სასურველი